მე ვარ ზაზუქა და ბავშვობიდან ვთამაშობ ფეხბურთს. ჩემი შთაგონება არის მამა, რომელიც ასევე ფეხბურთელი გახლდათ. საკმაოდ წარმატებული, თუმცა იმ პერიოდში, როდესაც მამა თამაშობდა, ასე განვითარებული საფეხბურთო კულტურა ნამდვილად არ იყო. დღეს ქართველი ფეხბურთელები თამაშობენ ევროპის წამყვან კლუბებში, რაც საფეხბურთო იმიჯს ამაღლებს და მაგალითს აძლევს მომავალ თაობას, რომ შეუძლებელი არაფერია, რომ თითოეულ ჩვენგანს აქვს შანსი მოხდეს ევროპის წამყვან კლუბებში, მიიღოს უდიდესი გამოცდილება და შეძლოს საკუთარი სახელის დამკვიდრება. ჩემი მიზანია საქართველოს სახელი გავიტანო ქვეყნის ფარგლებს გარეთ და ვაჩვენო, რომ წარმატებული ხარ მაშინ, როცა ბევრს შრომობ, როცა მონდომებული ხარ და არ უშინდები გამოწვევებს, რომ არასდროს ყრი ფალ ხმალს და მიზნისკენ მიმავალ გზაზე ბოლომდე ბრძოლო. არ შეუშინდე წარუმატებლობას. პირიქით, წარუმატებლობა წარმატების გარანტიაა, რადგან შეცდომებზე სწავლობ და ახალი ძალებით უტევ. ჩემთვის ფეხბურთი ყოველდღიურობაა, დისციპლინა, ერთი დიდი ოჯახია.